სილქ ჯგუფის უძრავი ქონების მმართველმა კომპანიამ სილქ რიალ ისთეითმა გალტ თაგარტის თიბისი კაპიტალისა და სილქ ბანკის მხარდაჭერით საფონდო ბირჟაზე 40 მილიონი დოლარის ობლიგაციების მეორე ტრანში 20 მილიონი დოლარის ობლიგაციები განათავსა. ეს პირველი განთავსება არის ამ პროექტის ფარგლებში კომპანიამ ამ წლის აპრილში დაგეგმული ჯამური 40 მილიონი დოლარის პირველი ემისიის ფარგლებში გამოუშვა და განთავსა მაშინ ნახევარი 20 მილიონი დოლარი წლიური ფიქსირებული 9%-იანი კუპონით. ახალ განთავსებაზე საუბრობთ ახალ მიზნებზე და ცხადია ბაზარზე, რომელმაც ეს მოთხოვნა ძალიან საინტერესო დაღიქვა. ნონა ონიანი, სილქ რიალ ისთეითის ფინანსური დირექტორი, მერი ჩაჩაინძე, თიბისი კაპიტალის მმართველი დირექტორი და ნინი ჯოხაძე, გალტ თაგარტის საკონსტიტუციო სამსახურის უფროსი შემოქმედი საქმიანდელა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა. და გილოცოთ კიდევ ერთ წარმატებულ განთავსებას, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი საინტერესო ამბავი მოყვება ამ ყველაფერს. მეორე ნაწილის განთავსებაზე მინდა რომ უფრო დეტალურად მოყვეთ ამ შემთხვევაში მიზნებზე, ინტერესზე, ბაზრის რეაქციებზე, მერი და ნინი მოგიყვებიან. კი ბატონო, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის საინტერესოა თქვენი სტუმრობა. კომპანიაზე გეტყვით ორ სიტყვას, რომ რაღაც მაყურებელსაც უფრო ფართო და ისეთი შთაბეჭდილება შეუქმნათ, რას წარმოადგენს სილქ რიალ ისთეითი. ეს არის ჯგუფში შემავალი კომპანია, რომელიც მართავს და ფლობს უძრავი ქონების აქტივებს. საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი პორტფელის. დღეს ბაზარზე ოპერირებს ის 4 სასტუმროთი: ბათუმის რედისონი, თბილისის რედისონი, წინანდლის რედისონ კოლექშენი, პარკოტელი, ორი კაზინო და 14-მდე რესტორანი და კლუბი. ამას გარდა კომპანიის ფლობელობაში არის საკმაოდ ვრცელი სია იმ აქტივების, რომლებიც სამომავლოდ უნდა განვითარდნენ ან ახლა არიან განვითარების ფაზაში და ყველაფერი ეს ჯამურად ქმნის 900 მილიონის ლარის პორტფელს კომპანიისთვის. პირველი ემისია წარმატებული იყო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, 20 მილიონი საკმაოდ დიდი დაინტერესებით, ესე ვთქვათ, გაიყიდა და ვფიქრობთ, რომ ზუსტად ეს რო საკმაოდ ძლიერი კომპანიაა და ძლიერი აქტივების ბექაპი აქვს, ესე ვთქვათ, იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამისთვის და ამ დაინტერესების გამოწვევისთვის. ამის გარდა კომპანია ვფიქრობთ, რომ არის დივერსიფიცირებული, პირველ რიგში რეგიონალურად არის დივერსიფიცირებული, როგორც აღნიშნეს, სამ სხვადასხვა რეგიონში ვართ ახლა აქტიურად წარმოდგენილი ამ ეტაპზე და ამის გარდა თვითონ ბიზნესიც არის დივერსიფიცირებული და ამ ბიზნესებს შორის არის მნიშვნელოვანი სინერგია. ყველაფერი ეს მოკლედ საინტერესო ხდის კომპანიას ინვესტორებისთვის და ამ ემისიაზეც ჩვენ ვხედავთ და კოლეგები ალბათ უფრო კარგად მოყვებიან ამას, დაინტერესება არის მაღალი და ვფიქრობთ, რომ ეხლა პროცესში ვართ. და ვფიქრობთ, რომ მოკლედ წარმატებული იქნება დასასრულიც ამ პროცესის. იმის გარდა, რომ კომპანია არის ძლიერი და ძლიერი ფინანსური მდგომარეობა აქვს და ის, რომ კოვიდის ეფექტი სრულად დაძლეულია ყველა ობიექტი და ჩვენ უკვე არ ვშელობთ ამაზე ანალიზს, რა თქმა უნდა, ვაკეთებთ და ჯერ კიდე 2019 წლის ციფრებს, ასე ვთქვათ, ვადარებთ დღევანდელ მდგომარეობას, მაგრამ მოკლედ ამ ეფექტის კვალს, ასე ვთქვათ, ვეღარ ვხედავთ ჩვენს ობიექტებში და ეგ კი არა, როცა ვაანალიზებთ ჩვენთან ტურისტების რაოდენობას და კვლევებსაც ურებთ, რასაც გვაწვის თიბისი კაპიტალი და გალტ თაგარტი, ხედავთ, რომ ჩვენს ობიექტებში ბევრად სწრაფად აღდგა ტურიზმი, ვიდრე ქვეყანაში და ამან ქვეყნის წინსვლასაც შეუწყო ხელი, როგორც ხვდებით რა. იმის გარდა, რომ მოკლედ კომპანია ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესოა, თვითონ ინსტრუმენტი შევქმნით ძალიან საინტერესო, რომელსაც აქვს ძალიან მიმზიდველი პირობები, სამწლიანი ბონდია, საკმაოდ კარგი კუპონის შეთავაზება და მოკლედ მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილზე კიდევ ვისაუბროთ, მაგრამ აი დაინტერესების ნაწილში სტარტი და წინა გამოცდილება საკმაოდ კარგად გამოიყურება, პორტფელი და დივერსიფიცირება იგივე რეგიონების მიხედვით და არამხოლოდ სასტუმროები. არის თუ არა ის არგუმენტი, რომელთაც ინვესტორებისათვის ეს ემისია უნდა იყოს საინტერესო და რა არის თქვენი მხრიდან ამ შემთხვევაში პოზიციონირება, რომ რატომ არის საინტერესო და რატომ უნდა იყოს საინტერესო? დივერსიფიცირება ცალსახად არის, როგორც აღნიშნე, დივერსიფიცირებასთან ერთად ალბათ პირველ ემაზე დავაყენებდი ალბათ უფრო სინერგიას, ამ ბიზნესებს ერთმანეთში აქვთ ძალიან დიდი სინერგია და ამას ჯგუფი იყენებს ძალიან ეფექტურად, ჯგუფის მენეჯმენტი და მაგის გარდა კი არის ეს დივერსიფიკაციაც, როცა რაღაცა ცუდი დროც გამოვიარეთ, კოვიდის ვახსენეთ, ასეთ დროს მოკლედ როცა ერთ ბიზნესს შეიძლება გაუჭirdეს, მეორე ბიზნესი მყარად დგას შედარებით და მოკლედ ეს ყველაფერი აბალანსებს ერთმანეთს რა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილად ერთი ფაქტორი. საინტერესო და მიმზიდველი პროდუქტი ბონდის სახით, ნონა, რომელსაც თქვენ აბძანებთ დანიშნულება ისთვის გადაწყვიტეთ, რომ გამოიყენოთ აღნიშნული თანხა და ბინარიან ის დაინტერესებული პირები, ინვესტორები,
ეს მუდმივი ახალია და ამაზე ალბათ უკვე მერიც და ნინს შემოგვერდებიან შემოვლენ თემაში. კი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყავს ორი ძალიან ძლიერი პარტნიორი, კომერციული ბანკების სახით, საქართველოს ბანკი და თიბისი ბანკი, რომლებიც მოკლედ სულ მხარს გვიჭერენ ჩვენი ახალი პროექტების განვითარებაში და არსებულის კიდევ უფრო დახვეწაში, ეს სახსრები მიმართული იქნება არსებული ვალდებულებების გადასაფარად. მიზანი, ასე ვთქვათ, არ არის რაღაცა კომპლექსური, ორი ძირითადი მიზანია, რომ განვავითაროთ, უფრო დახვეწოთ ჩვენი ქეშფლო, გავაუმჯობესოთ პირობები, რომელიც გვაქვს და ამასთან ერთად დივერსიფიცირებული იყოს თვითონ კრედიტორების პორტფელი. ინვესტორები ვინ არის სამწუხაროდ ამას ინფორმაციას არ გვაცნია ჩვენი კოლეგები, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, მაგრამ მოკლედ ის ფაქტი, რომ დაინტერესება დიდია და რაოდენობაც და განაწილებაც ვიცით დაახლოებით ქართველების და უცხოელების, მოკლედ ეს ყველაფერი მეტყველებს იმას. რაც ვიცით იმაზე ვილაპარაკეთ. ესე თქმა შეიძლება. ესე თქმა შეიძლება, რომ ნონამაც მეტი გაიგოს. კონკრეტულად რა თქმა უნდა ინვესტორების იდენტიფიცირება შეუძლებელია, რადგან ეს ინფორმაცია არის კონფიდენციალური, თუმცა დღევანდელ მონაცემზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ კარგად მივდივართ ბოკბილდინგის პროცესში. არიან უმეტესად ახალი ინვესტორები, ანუ ის ინვესტორები, რომლებსაც წინა ემისიაში არ აქვთ მონაწილეობა მიღებული, თუმცა მათგანაც მოდის ინტერესი და როგორც გითხარით, ჯერჯერობით პროცესი დახურული არ არის და შევხედავთ მოკლედ ბოლოს მოგახსენებთ რეზულტატებს. საინტერესოა, რომ არიან როგორც მსხვილი ინვესტორები, ასევე ძალიან პატარა ფიქეთის მქონე ინვესტორები, ასე ვთქვათ, $1000-იანი ინტერესით შემოსულები, რაც ასევე კიდევ ერთხელ გვინდა აღნიშნოს, რომ ძალიან საინტერესოა. ეს ნიშნავს, რომ ანუ ეგ მაგრაინჯის მოყოლაც ხო შეიძლება, თუ არის მაგალითად $1000-იანი, ანუ მაქსიმუმ არის მილიონიანიც არის და ამ ამერიკაში აღან ამ ყველაფრის შეჯამება ჯერჯერობით ცოტა ადრეა, ხო, თუმცა აი დღევანდელი რეზულტატები დაახლოებით ეს სიტუაცია, ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ ასეთი პროდუქტების მიმართ და ზოგადად კომპანიის მიმართ რა თქმა უნდა ცნობადობა უკვე საკმაოდ მაღალია, რადგან შედარებით ესეთი დაბალი ინვესტიციების მქონე ადამიანებიც ინტერესდებიან პროდუქტში ინვესტირებით, რაც ძალიან საინტერესოა კიდევ ერთხელ კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის. ამ ნაწილსაც მეუბნებოდებით, მაგრამ საინტერესოა წინა შემთხვევისგან განსხვავებით, ეხლა თუ ჩანს რამე სიახლეები, მე რკოი თქვენი გადმოსახედიდან რამე შეიცვალა ინვესტორების მხრიდან და ინტერესების ნაწილში ან მოთხოვნის დინამიკის ნაწილში და ამ ორ განთავსებას ზოგად რა განსხვავებს? წინა განთავსება იყო ჩვენთვის ერთ-ერთი უპრეცედენტო ინვესტორების რაოდენობა ნობის თვალსაზრისით. და როგორც ვინ აღნიშნა, $1000-იანი ტიკეტებიც გვაქვს და $1,000,000-იანი ტიკეტები. სილქ რეალისტეიტის პირველი ტრანში და 70 ინვესტორი ყავდა, რომელიც უპრეცედენტოდ დიდი რიცხვია. ეხლა რასაც ვუყურებთ, ანუ პროცესი ერთი კვირის დაწყებული გვაქვს და კიდე ერთი კვირა გვაქვს წინ. ჯერჯერობით 70 რაოდენობაზე არ ვართ ასული, თუმცა ზაფხულია, ხალხი ისვენებს და ეს პროცესი რაღაცა ნელ-ნელა მიმდინარეობს და ალბათ უფრო მატერიალურად ისეთი ხელშესახები ინფორმაცია 12 რიცხვისთვის გვექნება, თუმცა დაინტერესება ნამდვილად არის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არის, რომ ჩვენმა კლიენტებმა და ინვესტორებმა გაიგეს ერთი რაღაცა, რომ არ არის მნიშვნელოვანი, რომ იყო ძალიან მაღალ შემოსავლიანი ადამიანი იმისთვის, რომ ობლიგაციაში ინვესტირება განახორციელო. როგორც ერთ-ერთი ალტერნატივა დივერსიფიკაციისთვის და ამონაგების, საშუალო ამონაგების დანაზოგზე გაზრდისთვის ობლიგაცია არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი, რომელიც ძალიან კარგი risk reward კომბინაციას აძლევს ინვესტორს და ამას ხვდებიან და ზუსტად ამას ემატება, რომ თუ აქამდე ძირითადად ჩვენი wealth management-ის კლიენტები იყვნენ ძირითადი ინვესტორები, ეხლა ხედავთ, რომ განსაკუთრებით რაოდენობის ზრდასთან ერთად კონცეფტის კლიენტები გვემატებიან. რაც მიანიშნებს იმას, რომ დაინტერესება მომავალში კიდევ და კიდევ უფრო გაიზრდება, მეორადი ბაზარი განვითარდება და ძალიან ძალიან პოზიტიური ტრენდია, რომელსაც მივესალმებით და ძალიან გვახარებს. ამას დავამატებდი იმ მომენტსაც, რომ მგონია, რომ დღეს განსაკუთრებით საინტერესო ობლიგაციებში ინვესტირება იმ დროს, როდესაც საპროცენტო განაკვეთები გაზრდილია, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ამ ემისიაზე საპროცენტო განაკვეთ კუპონის რეინჯი, რასაც უყურებთ, ჯერ ეს ბოლომდე დადგენილი არის 8-დან 75-ამდე, მაშინ როცა წინა ემისიაზე ეს დიაპაზონი მერყეობდა 8-დან 9%-ამდე, მინდა აქ ძალიან გარკვევით აღნიშნო, რომ აღნიშნული პროცენტის
ცვლილება და უბრალოდ დიაპაზონში გადანაცვლება არანაირად არ უკავშირდება კომპანიის ფინანსური რისკების ან საოპერაციო რისკების ზრდას, პირიქით ამ მიმართულებით კომპანიის მდგომარეობა კიდევ უფრო გაუმჯობესებული და გამყარებული არის უკვე რეალური ნახევარწლიური მონაცემებით 2023 წლის რაც გვაქვს და წინა ემისიაზე პირობითად არ ფქონდა. უბრალოდ კაპიტალისა და ზოგადად ბაზარზე გაზრდილია საპროცენტო განაკვეთები, რაც ინვესტორებისთვის დღეს ამ მიმართულებით ინვესტირებას მითუმეტეს მაშინ როცა გრძელვადაში მოსალოდნელია, რომ ეს განაკვეთები ქვემოთ დაიწევს, სამწლიან ვადაში შედარებით მაღალ პროცენტში ინვესტირება და სარგებლობა მოკლედ ბაზრის დღევანდელი პირობებით განსაკუთრებით საინტერესოს ხდის ასეთი პროდუქტით დაინტერესებას და მაგას მოკლედ დღეს უკვე უგრძნობთ ჩვენი ინვესტორებიდან, რაც იმის საფუძველს მაძლევს, რომ ეს განთავსება ძალიან წარმატებული იყოს. საქართველოს ბანკი, ტიბისი და სილქი, ხო, ჩართული პროცესებში, ყველამ თავთავისი როლი გადაინაწილა. სილქი პირველ განთავსებაში მონაწილეობდა, სილქ ბანკიც იყო. ხო, ანუ ეს ტრიო გაგძლდა. გამოცდილი გუნდი. რა დინამიკა გქონდა ბაზარზე? ჩვენი ინფორმაციით, რაც BMG ფლობს, ის რაზეც ნინი სხვა ეთერებშიც ჰქონდა საუბარი, ობლიგაციებთან დაკავშირებით, განთავსებებზე იქნება ეს ბონდი თუ სხვა, ინტერესი ბიზნესების მხრიდან საკმაოდ აქტიურია და წლის ბოლომდე კიდევ რამდენიმე განთავსებას ჩვენ ველით, რომელიც ესე ღიად ჯერ ვერ ანონსდება, იგი დამუშავების პროცესშია, მაგრამ ფაქტია, რომ ამ მიმართულებამ 2023 წელს პროგნოზირებულად საკმაოდ აქტიურად იმუშავა. რას ფიქრობთ მე? ის თქმა შეიძლება ამასთან დაკავშირებით. კი, ნამდვილად ესეთ რა ინდიკაციას იძლევა ეს და შემდგომ ნინი თუ შეიძლება წინა ბაზრის ანუ რასაც უყურებთ, ანუ ტენდენციებს წლის შეჯამებისკენ ნელ-ნელა რომ წავიდეთ, რადგან უკვე სექტემბერში ვართ, არის რომ ერთი რომ გვემატება ახალი ინვესტორები, განთავსება ხარეს გვემატება ახალი ემიტენტები და გვემატება ახალი საინტერესო ინსტრუმენტები და ვიყავით წინა ეთერებში, როდესაც მწვანე ობლიგაციებზე ვისაუბრეთ, რა. რაც ძალიან გვახარებს და ძალიან გვინდა, რომ აქტიური მარკეტინგი და წახალისება გაუკეთოთ მსგავს ინსტრუმენტებს, რადგან ეს არის ინსტრუმენტი, რომლითაც ძალიან აქტიურად შეგვიძლია საერთაშორისო ინვესტორები დავაინტერესოთ. და უხედავთ, რომ მოკლედ ერთის მხრივ კომპანიები იზრდებიან, მათი გამჭვირვალობა და კორპორაციული მართვა იხლეწება და უფრო და უფრო საინტერესო ხდებიან ისეთი ინვესტორებისთვის, რომლებიც რაღაცა ძალიან დეტალურ კოვენანტებს არ უწესებენ და ობლიგაციის ზუსტად ალბათ ერთ-ერთი განმასხვავებელი საბანკო სესხისგან არის, რომ უფრო თვით კონტროლზეა და ინვესტორი ენდობა კომპანიას, რომ კომპანია თვით კონტროლს ჩაატარებს ბანკის სესხისგან, განსხვავებით როდესაც ბანკი მონიტორინგს უკეთებს. და ესეთი კომპანიების რაღაც დამატება ერთის მხრივ მიუთითებს იმაზე, რომ ეს კომპანიები ვითარდებიან და წინ მიდიან და მეორის მხრივ ინვესტორები ენდობიან, რა. და რაც ამ ტენდენციას უყურებთ, რომ არის თუნდაც ის, რომ მოცულობებითაც და რაოდენობითაც ყოველ წელს განთავსებები უფრო მეტია ვიდრე წინა წელს და მატერიალური სხვაობებზე გვაქვს საუბარი, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იგივე ტენდენცია 2024-ში გაგრძელდება. კი, ძალიან სასიხარულოა, რომ 23 წელი კიდევ უფრო გამორჩეული იყო აქამდე ყოველ შემთხვევაში სექტემბრამდე ვართ მოსული წინა წლების ზრდას შევადაროთ, წელს განსაკუთრებით საინტერესო ემისები ჰქონდა, ნუ გაზაფხულიდან მოყოლებული იგივე სილქ რიალ ისთეითის ჩათვლით დებიუტანტი ემიტენტები ყავდა ბაზარზე და წარმატებული განთავსებებით, რაც მთავარია, დოლარის ემისიებით, რომელიც საცალო ინვესტორებისგან დაინტერესებას უკავშირდება, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ აღნიშნოთ. ვუყურებ რა შემდეგი 4 თვის წლის ბოლომდე ჩვენს pipeline-ს, ესე ვთქვათ, მინდა დაგარწმუნოთ, რომ კიდევ უფრო საინტერესო წელი გველდება. მაღალი მოლოდინები გვაქვს 2024 წლის მიმართაც, რადგან გონია, რომ ეს აი როგორც მე მახნიშნა, რაღაც ერთად ბაზრის განვითარებასთან ერთად შეუქცევადი პროცესია, საკმაოდ საინტერესო პროდუქტია, ზოგადად კაპიტალის ბაზრის პროდუქტით სარგებლობა კომპანიისთვის, რომ ალტერნატიული დაფინანსების წყარო მოიპოვოს საკმაოდ კომფორტული ფაქტორების გამო, რაც ასევე მე ვისაუბრა და მგონია, რომ ამ ნაწილში კიდევ უფრო და უფრო მეტი აქტიურობა გვექნება მომავალში. სილქის რიალ ისთეითიც არ ჩერდება და ძალიან საინტერესო პროექტების დამუშავებაც მიდის. ახალიც მიღმა. მე მიღმა წელს დასრულებული ისა და ბაზარზე უკვე შეთავაზებული ძალიან საინტერესო. ტელეგრამში აქტიურად მიდის. კატუნი გვესმის. ინვესტირების შესაძლებლობა. ვიხარია თუ გესმით, კი ძალიან აქტიური პროგრესი გვაქვს. ჩვენი წინა ვიზიტის შემდეგ მოკლედ ძალიან წინ წავიწიეთ და იმ ამდებში მოკლედ რასაც გეგმავდით. დანოსებული იყო.
ისე როგორც სხვა პროექტები, დონა, ყველაფერი პაიპშია და მუშავდება. კი, წელს ასევე დავასრულეთ ბოტანიკოს residential პროექტი მწვანე კონცხზე. გადავეცით, ესე ვთქვათ, უკვე ბინათმფლობელებს გასაღები და ახალი pipeline-იც მოკლედ აქტიურად მუშავდება. წარმოთავები, მეგობრებო, თქვენი მოსვლა დასტური არის რაღაცა სიახლეებისა, მით უმეტეს, როცა ესეთი ტრიო იკრიბება. მადლობა ნუნაონიანს, იგი სილქ რიალ ისთეითის ფინანსური დირექტორი გახლავთ, მერი ჩაჩანიძე, თიბისი კაპიტალის მმართველი დირექტორი და ნინ ჯოხაძე, გალტ საკონსულტაციო სამსახურის ხელმძღვანელი.